დედა შენი არის ღმერთი. შენ რომ ზიხარ დაუყურებ, ისიც რომ გიყურებს. შენ რომ დედას ეძახე და ის შვილს გეძახეს, შენ გონია ღმერთი არ არის? ღმერთი ისე ნათელია, ისე ახლობელი, ისე ახლო და ისე უბრალო, რომ როდესაც ხედავ, არ იცი რომ ღმერთია. ამაშია ღმერთის უბედურება. ამიტომ არ წამთ ღმერთის. ღმერთი რომ სხვაგან იყოს, შორშენ. ცალკე და მაღლა, ღმერთი რომ ჩვენში არ იყოს, მაშინ ყველა იწამებდა მას. ამაშია საქმე. ღმერთი მაშინ უნდა იწამო, ღმერთის სახე რომ არ აქვს. რომ არ გავს ღმერთს, რომ არ გეუბნება ღმერთი ვარო. პურს რომ გიყვებს, სადილს რომ გიკეთებს, ტანზე რომ გაცმევს, თავზე რომ გახურავს, გიღიმის და გეფერება, გკოცნის და ტირი შენი გულისთვის, კვდება შენი გულისთვის, ცივა, წყურია, შია შენთან ერთად, სულცად ლევს ეშმაკ შენი გულისთვის, მაშინ უნდა იწამო. ღმერთი მაშინ უნდა იწამო, შენ რომ გავს, მე რომ გავს, დედა შენც რომ გავს, გასაგებია. შელო, უქუდო დარწახვიდი გაავდარდება. დედიკო, შენი გენაცვალეს მალე დაბრუნდი. დედა, რათა ხარ შენ ასეთი მოუსვენარი? გარეთ სიცხეა, მზიანდარში ქუდი რათ მინდა? დედა სარკმელთან ჩასწლები. ჩემს მოლოდინში ჩაიდნის ორთლი ჭაღარადებს. თავშელად ეხვევა, შევალ შეკარდება. მერე სახი გაუნათდება. შილო, მოხვედი, სად იყავი, საიდან მოდი? მოდი, პატარავ, ჩემოშვილო, მოდი დედასთან, რა დროს ეგარის? დამანები თავი შენს ერთი, გეტყვი უხეშად, მაგრამ ეს მსგლდომა სულაც არ მინდა. მინდა არ ვიყო ამაყი და ასე ჯიუტი. მინდა ძინარეს მოგეპარო და ჩუმად-ჩუმად თალუმღრელი გავიტრუნო შენს თბილუბეში. შენ სიხარული წამოგივა, დედიკო ცრემლი და ბედნიერი ჩვილბავშვი დასლუკუნდება. როცა თენდება, მაშინ გაქ დროს ალერსულ, მოხვალ და ტკბილად გამისტორებ, საბან სასტუმალს. დედა, მე მაშინ არ ამძინავს, შენ ეს არ იცი, მე ვიგუდები სინამდვილეს. ცრემლები მახჯობს, დედის გული ხომ აპატიებს. ამ დანაშაულს. მოგესალმები პირველ რიგში გაგვაცანი შენითა. მე ვარ დემეტრე ჩარგაზია. რამდენი წლის ხარ? მე ვარ 10 წლის. საიდან ხარ? თბილისში დავიბადე. რამდენი ხანია რაც ამ სფეროში ხარ და ინტერესი რა საკიდან გაგიჩნდა? მე 4 წელია რაც ამ სფეროში ვარ. თავიდან რო ვნახე არ მინდა და აქ შესვლა, მაგრამ რო გავიგე როგორი კეთილი მასწავლებელი წყოფილა და ნამასწავლებელი, მაშინ დავიწყე ან სეროში. ვინმე დაგეხმარა შენ გადაწყვეტილების მიღებაში? დედაჩემი. კმაყოფილი ხარ შენი გამოსვლით? დიახ. და მომავალში ასაპირებ? მომავალში მინდა გამოვიდე ექიმი. მადლობა დიდი, წარმატებებს გესურვებ.